Neulia ძალიან გულთან მისატანია, მით უმეტეს, როცა ჩვენ თვითონაც გადავიტანეთ ყველაფერი. Არ შეიძლება ამის ყოველთვის ამის გახსენება, ომით მანიპულირება, ეს ყოველთვის ესეთი კადრების ჩვენება, ეს არ ვიცი, აი ყოველთვის ტკივილია და სისულელი. მართლა სისულელია ესეთი პოლიტიკურ ამბებში რო იყენებენ ასეთ რაღაცას, ამ ხალხი ტანჯვას, წამებას, ამ უბედურებას, ეს რა შუაშია პოლიტიკასთან, საერთოდ რა საერთო აქვს პოლიტიკასთან, მე ვერ გამიგია. არ არის სწორი, ეგ არის ვაფშე არა, არა მართალი რა. ერთე მეორე მხრიდანაც შეიძლება სხვანაირად გაეგო. აი რუსეთმა რა შეუძლია გააგეთოს საქართველოს. Proiectul ro ruseti aris pirveli mteri, magram otsneba titon ruseti sari ra. Chem mi-azre dar aris ari da mizanshi tsoneli, namdvila dar aris, imitoro chven kveqanas sva mains anu mains sva aris ra, chveni kveqana is kveqana ara vart da magita. Kho ar momtsos, ar unda gamoekra. Namdvilat. Tkveniadze rato შეიძლება გაიკეთებინა რაღაც საარჩევნო კამპანიის, როცა ნაპირებები სხვა შეიძლება. Არა, მაგდენს ვერ ვილაპარაკე, მაგრამ მოსაწონი არისო რომ გამოაკრა ესეთი რაღაც, ახლა მშვიდობა დომი რო შეადარო ერთმანეთს, მაგ ფორმით არისო ნამდვილად ლამაზი. Არ არის მესაღები, რა განწყობა ეკნევა ხალხს. ეგ მტრული განწყობა მაგათ რაც გაუკეთებიათ. Იმათი გაღიზიანების გულისთვის ალბათ, მე ეგრე ვფიქრობ. Არ არის მისაღები, არა მგონია სწორი. Რა გითხრა ჩემო კარგო? Თავრობა, თავრობა, გააგება, გააგება. Ჩვენ არავინ არაფერს არ გვეკითხება. აკეთებენ ის რაც უნდათ, რა ვიცი, ეპარა გითხრა. Თქვენთვის როგორც მოქალაქისთვის, აი როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს, ამ კადრებს? Არ არის სასიამოვნო სხვათა შორის. Იყოს მშვიდობა, იყოს გააგება, იყოს ურთიერთ დაფასება. Საზოგადოდ ომის თემა ხომ შემაძრწუნებელია რა უნდა ვთქვა. Პირა ჩემთვის არ არის სასიამოვნო და სწორია თუ არა ეს უკვე ჩემი განსაჯელი არ არის. Ეს იგი სწორია თუ დაנגრევა გვინდა. მაგრამ უკრაინა რა შუაში ამ შემთხვევაში? უკრაინას აშენეს რომ თუ ამერიკა გინდა და ევროპა გინდა, ესე იგი უკრაინა. აჰა თქვენ თვალებ წინ არის. რატო ფიქრობთ რომ შეიძლება? Ну მე ეგრე ფიქრობ მე, რა ვიცი, მე მინდა რომ შვიდობა იყოს. Მოსნება წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში უკრაინის ომის კადრები გამოიყრა. როგორ შეაფასებით ამ ფაქტს? Ბევრი რამის თმა შემიძლია, მაგრამ ამ ცალია შემოგევლე. Საერთოდ არ მაინტერესებს თქვენი ქართული ოცნება. პოლიტიკაში არ ვერევი. Მე ავიჩი რა გითხა? Არა სწორი ეგა, კანიშა, არა სწორია ეგა გამოყენება მაგისი. Საერთოდ სხვის იმაზე არ მომწონს, როცა თამაშობენ სხვისი პოლიტიკით, იმიტომ ყველამ თავის პოლიტიკას, თავის დანგრეულ ცხოვრებას უნდა მიხედოს და არა სხვისი კადრები გამოიყენოს. არასწორია. მე რამდენად ვიცი, ეს რეკლამები სულ არ სწორია. Სულ არ სწორია. Ну, ფოტოშოპი ლი ესენი არის. Ჩემო კარგო, მე პოლიტიკაში ძალიან არ მინდა ეს, იმიტომ რომ მე იყო დრო რომ პოლიტიკოსობდის სახლში, მაგრამ კარები გამომიხურა და წამოვიდი მის მერე. Არა. Არა, პოლიტიკა ძალიან შორს უდგევარ ძალიან. იმიტომ რომ არ მინდა რა. არ მინდა რომ არა რა, რა ვიცი, ვერ გეტყვი, ვერა გიხსნე, როგორ გითხრა. Ძალიან ძიმეა ციფრის ყველაფერი. ხალხს ასე უბრალო ხალხს უჩართავთ რა პოლიტიკაში, ეს არის ჩემი რჩევა. Mi ase pikro. Ხალხმა უნდა მიიღოს ამით გადაწყვეტილება. საარჩევნო კამპანია არის და მაგიტომ ორივე მძიმე მდგომარეობა ჩემთვის. მან გასახსენებლად აფხაზეთი რაღაც დიდი ტკივილია და უკრაინას რა დღეშია.